სროლის ხმა ისმოდა რამდენიმე წუთის წინ გორის ცენტრში. კაცს, რომელიც მცირეწლოვან ბავშვთან ერთად სახლისკენ მიემართებოდა, მოულოდნელად ცეცხლი გაუხსნეს. ჩვენი კორესპონდენტი გვერთვება ახლა ნიკა საჯაია პირდაპირ ეთერში. ნიკა, რისი გარკვევა მოასწარე ახლა ამ დროისთვის? გორში სუხიშვილის ქუჩაზე სამართალდამცველები ამ წუთებშიც მუშაობენ. როგორც შეიძლება ერლისო, მამაკაცს თავს დაესხნენ მაშინ, როდესაც მან ავტომობილით გადაადგილება შეაჩერა საკუთარ სახლთან და ის იმყოფებოდა მცირეწლოვან ბავშვთან ერთად. სწორედ ამ დროს დაესხნენ თავს, როდესაც ის ცდილობდა ავტომობილიდან გადმოეყვანა თავისი შვილი. რა გახდა დაპირისპირების მიზეზი უცნობია, თუმცა არის ორი დაჭრილი, ერთ-ერთი თავად სავარაუდოდ არის თავდამსხმელიც დაჭრილი. როგორც თვითმხილველები ჩვენთან საუბრისას ამბობენ, მათ გაიგეს 6 გასროლის ხმა. რა უძღოდა წინ ამ ყველაფერს ჩხუბი არ უძღოდა, თუმცა გავრცელებული ინფორმაციით სავარაუდოდ დანაშაულებრივი ქმედება მოყვა წარსულში ორ პიროვნებას შორის არსებულ კონფლიქტს. თავად დაჭრილები გადაყვანილები არიან გორის სამხედრო ჰოსპიტალში, მათ ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით რამდენიმე წუთში გაკეთდება განცხადება. ერთ-ერთ მათგანს უტარდება გადაუდებელი დახმარება სამედიცინო, ხოლო მამაკაცი, რომელსაც თავს დაესხნენ, ის ფეხშია დაჭრილი. შინაგან საქმეთა სამინისტროში ჯერჯერობით არ უთქვამთ რა მუხლით მიმდინარეობს გამოძიება. ოჯახის წევრებს ვესაუბრეთ ჩვენ, რომლებიც ამბობენ, რომ ეს იყო დამიზნებით განზრახ ჩადენილი ქმედება და ისინი ფიქრობენ, რომ სავარაუდოდ თავდასხმელს უნდოდა პირის ლიკვიდაცია. Ну, როგორც გავიგე, ესე იგი, ჩემი სიძე ბავშვთან ერთად მოდიოდა. ამ დროს მოვიდა ჩემი შვილი სამსახურიდან, მანქანა ეს მეორე პატარა ბავშვი მოყავდა ძიძისგან და რო გადმოდიოდა ზუსტად მაშინ სროლები ყოფილა აქ და ჩემ სიძეს ფეხში მოხვედრია. სროლაში მოხვდა. პირადად მაგას ეს როლის მაგდენი არ ვიცი. ეს არის მიზანი მართული სროლა იყო და ჩაფტა და გაიქცა ის პიროვნება და არ ვიცი ვინ იყო როგორ. საბევჯერ ეს სროლა. ერთი პირი არის დაჭრილი, მხოლოდ თქვენი მეუღლეა დაჭრილი? კი. გახდა დაპირისპირების მიზეზი, ამაზე საუბარი დაშავებულის ოჯახის წევრებს უჭირთ. შინაგან საქმეთა სამინისტროში კი ამბობენ, რომ ისინი ფაქტთან დაკავშირებით ინფორმაციას უახლეს პერიოდში შესთავაზებენ მედია საშუალებებს.